გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მე ვარ ლაშა. მე შემოგთავაზებთ ვიდეო გაკვეთილებს ეგრეთ წოდებული ონლაინ მარკეტების, როგორებიცაა taobao.ge, AliExpress-ი, Trendoili, Amazon და ასე შემდეგ. ვეცდები მაქსიმალურად მარტივად და გასაგებად აგიხსნათ ყველაფერი თითოეულ ვიდეო გაკვეთილში. გთხოვთ მეგობრებო, თუ ჩემი ერთი ვიდეო მაინც დაგეხმარებათ, ბევრ ადამიანს დავეხმაროთ ერთად. ამისთვის მხოლოდ მჭირდება ერთადერთი რაღაც თქვენგან, რომ გააზიაროთ ჩემი ვიდეოები, დაასაბსკრაიბოთ ჩემი YouTube ჩანელი, ანუ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი და დაალაიქოთ და დააკომენტაროთ სურვილის სამებრ. მადლობა წინასწარ.